მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე ჯავახეთში საქონლის საშიში დაავადება გავრცელდა სოფელ გიორგი წმინდაში პირუტყვი ნოდულარული დერმატიტით იხოცება. დაავადება ადამიანზე არ გადადის, თუმცა დაავადებული საქონლის რძის გამოყენება დაუშვებელია. დღეს ჩვენ სწორედ ამ დაავადების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სურსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ლია ბექაური და საქართველოს ბიზნეს განვითარების ცენტრი კავკასიის ახალციხის ოფისის ვეტერინარი შოთა ყურჯანიშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ხალბატონელია, თქვენით მინდა დავიწყოთ, ეს არის პირველი შემთხვევა ამ დაავადების რეგიონში გავრცელების. სად იყო პირველი ადგილი, ანუ სად გავრცელდა პირველად ჩვენთან ეს დაავადება? ახალციხეში პირველად ნოდულარული დერმატიტის კლინიკა წელს ჩვენ ვნახეთ გიორგი წმინდაში. რამოდენიმე სულში იყო. ნოდულარული დერმატიტით ავადდება მარტო მსხვილფეხა პირუტყვის, სხვა სახეობა არ ავადდება და არც ადამიანი ავადდება, ეს არ არის ზოონოზი. ვირუსული დაავადება, რომელიც გავრცელების მექანიზმი არის ტრანსმისიური, რაც ნიშნავს, რომ გადამტანი ამ ვირუსის არის მწერი. და სურსათის ეროვნული სააგენტო ანხორციელებს ამ დაავადების საწინააღმდეგ ღონისძიებას, რომელიც მოსახლეობისთვის უფასოა, ანუ ვაქცინაცია. გიორგი წმინდაში დაფიქსირდა ეს, რაც ვიცით. იყო საუბარი, რომ თითქოს ასპინძაშიც გვქონდა შემთხვევა, ანუ რეგიონში ამ დროისთვის გარდა გიორგი წმინდისა სხვაგან დაფიქსირებული არ არის, ხომ ქალბატონია? ჩვენ გვქონდა კიდე ოფიციალურად დაფიქსირებული, ანუ ვსაუბრობ გადაუმოწმებულ ვერსიებს. კი, გეტყვით ხლა. ანუ ჩვენ გიორგი წმინდაში ვნახეთ კლინიკა ნოდულარული დერმატიტის, რასაც შეეხება აგარას ჩვენ ნახეთ დაავადებული ცხოველი და ავიღეთ შემდგომი ლაბორატორიული კვლევისთვის სისხლი და ლაბორატორიამ დაგვიდასტურა, რომ ეს ნოდურალური დერმატიტი. ვიდრე ამ დაავადების სიმპტომებზე და კლინიკურ ნიშნებზე გადავედეთ, მინდა გითხოთ, რითი დგინდება, რომ პირუტყვს აქვს ეს დაავადება? ეს არის მხოლოდ კლინიკური სურათი, თუ დაუშვათ სისხლის ანალიზი ახსენეთ თქვენ და ანუ ამისთვის აუცილებელია, რომ სისხლის ანალიზი ჩატარდეს იმისთვის, რომ დადგინდეს ზუსტად ეს დაავადება თუ რაიმე სხვა? ანუ როგორც იცით, ჩვენ ვართ კლინიცისტები, ჩვენ რო დავინახავთ კლინიკური სურათი დაავადების, ეს არის საეჭო, ხო, რო ვთქვათ. და ამას აუცილებლად უნდა ლაბორატორიული დასტური. შეიძლება ჩვენ ვიყოთ დარწმუნებული, რომ ეს 100%-იანად ნოდურალური დერმატიტი, მაგრამ იყო დაავადებული ცხოველი, ავიღეთ სისხლი და გადავაგზავნეთ ლაბორატორიაში კვლევაზე. დაგვიდასტურეს აგარაში. ანუ აგარაშიც დადასტურდა. რითი უნდა მიხვდეს ფერმერი, გლეხი, რომ მის საქონელს ეწება, ანუ კი აქვს ეს დაავადება? ანუ რა არის ის ნიშნები, რომ აგვიხსნათ შოთა, რაც პირველ რიგში ვლინდება, რითი იწება ეს დაავადება? ნუ პირველ რიგში ვლინდება მაღალი ტემპერატურით, ანუ მომატებული აქვს ორგანიზმის ტემპერატურა პირუტყვს. რითი ხდებით ამას? ანუ ეს იგრძნობა, ანუ მხოლოდ ტემპერატურა რომ საკვებს ნაკლებად მიიღებს, წყალსვავს დიდი რაოდენობით, მაგ შემთხვევაში გამონადენი აქვს ცხვირიდან, პირიდან, ასევე გამონაყარი აქვს ტანზე. სხვა თუ რაიმე კიდე ახალი კლინიკა, ანუ ჯერ ტემპერატურა და შემდგომ გამონაყარი ჩნდება თუ? რა თქმა უნდა, ინკუბაციური პერიოდი ზუსტად არ ვიცით რამდენი ხანია, მაგრამ დაახლოებით შეიძლება იყოს 3 დღიდან 2 კვირამდე. ამ პერიოდში გამოავლინდეს პირუტყვს. სანამ არ გამოამჟღავნდება რომელიმე სიმპტომი, იქამდე მაინც ვერ გავიგებთ, რომ რაღაცა ჭირს პირუტყვს. ეხლა იმ შემთხვევაში, თუ დაუშვათ პირუტყვს აქვს, ესე ვთქვათ, როგორც თქვენ თქვით, უმადობა, მოსდის სისვლე ცხვირიდან, პირიდან, მაგრამ არ აქვს გამონაყარი და არ ვიცით, რითია დაავადებული პირუტყვი, როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს ფერმერი, გლეხი? პირველ რიგში უნდა მიმართოს ვეტერინარს, ექიმს უნდა მიმართოს, თუ არის, რა თქმა უნდა, სოფელში, თუ არის აგერ ქალაქში სურსათის სამსახურია, საიდანაც წავა სურსათიდან თანამშრომელი, ნახავს, შეამოწმებს, თუნდაც კერძო ვეტერინარი, ვინც იცის დაავადების კლინიკა. არა მარტო ამ დაავადების, შეიძლება სხვა დაავადება იყოს და გავდეს ამ დაავადებას, ხო? გამონაყარით მაგალითად, სხვა დაავადებას არა აქვს. მაგრამ გამონადენი სხვა დაავადებასაც აქვს, რა.
ამიტომ არის რომ ზუსტად ლაბორატორიული დასკვნა ჭირდება ამ ყველაფერს, რომ დადგინდეს ზუსტად დაავადება, რომელი დაავადება იმ პირობებს. კონკრეტულად ეს დაავადება ნოდულარული დერმატიტი რამდენად სწრაფად ვითარდება, ანუ არ გულისხმობთ რამდენად სწრაფად ედება პირუტყვს, გულისხმობთ უკვე დაავადებულ პირუტყვში რამდენად სწრაფად ვითარდება. ვითარდება ზუსტად არ ვიცი რა ნახაში აი ქრონოლოგი დაგვეხმარება მაგაში. დაახლოებით რამდენიმე დღეში რა 2-3 დღეში. ან როგორც კი გამოაჩნდება უკვე იმ წუთში ჭირდება იმას კურნალობა და შესაბამისი მედიკამენტები. და ხალბატონულია, რა პერიოდი შეიძლება ჩაითვალოს უკვე დაგვიანებულად დაუშვათ ჩარევისთვის, ანუ როცა უკვე ვეღარ შევძლებთ ცხოველის გადარჩენას. იცით რა შეესაბამება, დამახასიათებელი მაინც ნოდულარული დერმატიტისთვის არის ნოდულა, ანუ კვანძი კანზე, რომელიც შეიძლება გაიხსნას. როგორც რო ვთქვა, წყლული ან ჭრელობა. ამ შემთხვევაში თუ ფერმერი შეამჩნევს თავის ცხოველის კანზე აი დამახასიათებელი ნოდულა, აუცილებლად უნდა მოგმართოს. შეიძლება მიმართოს კერძო ვეტერინარს, მაგრამ კერძო ვეტერინარის ვალდებულია რომ შეგვატყობინოს და გვითხრას. სახელმწიფო ჩააყენოს საქმის კურსში. აუცილებელია. აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ამ დაავადების საწინააღმდეგო არავითარი სპეციფიკური მედიკამენტი არ არსებობს. მე ვამბობ უკვე დაავადებულზე. დიახ. ეს უკვე დადასტურებულია, რომ ამ პირუტყვს ეს ნოდულარული დერმატიტი აქვს. კი, არავითარი მედიკამენტი არ არსებობს, მაგრამ იმისთვის, რომ არ განუვითარდეს მეორადი ინფექცია, ანუ როგორც გითხარით, ეს ნოდულა შეიძლება გაიხსნას. შეიძლება დაემართოს ფილტვების ანთება ცხოველს, ამისთვის აუცილებელია ანტიბიოტიკო თერაპია და აგრეთვე ამ ნოდულების და კანის დამუშავება ანტისეპტიკური საშუალებებით. დიახ, რითი უნდა დაუმუშაოს ფერმერებმა აი ასეთ შემთხვევაში, ამ დაავადების შემთხვევაში პირუტყვს ეს ნოდულები, როგორც თქვენ ამბობთ, ანუ რა უნდა გამოიყენოს ამისთვის, ვინც არ იცის და გვისმენს ახლა, რომ სხვადასხვა საშუალებებია, რომელიც აპტიაქში ეყიდება ამისთვის. ხა დასახელებას ათავად რო ჩამოყვეთ. მაგალითად შეიძლება კრეოლინით დამუშავდეს, ანუ წერიც ხო აჯდება იმ ჭრილობას, იქ ვერცხდება და იქ შემდგომ პრობას იწვევს რა ორგანიზმისა და იმიტომ არის რომ იმუნიტეტი უკვე ითდება პირუტყვს ამ შემთხვევაში, ამ დაავადების გამო და ვითარდება სხვადასხვა დაავადება. ამიტომ არის ანტიბიოტიკი უნდა გამოიყენონ. შესაბამისად გარიგან დამუშავება, ანუ დეზინფექცია იმ ჭრილობისა დამუშავება აუცილებელია. დიახ, რა პერიოდი, უბრალოდ მაინტერესებს, რითი გადადის ეს დაავადება, რითი ედება, ანუ საიდან ჩნდება? წერს კი, გადამტანია, კი. ანუ შუალო კონტაქტით ეს ძალიან დაბალი პროცენტია რა. ანუ ის რომ დაუშვათ ერთ საქონლის სადგომში დგას დაუშვათ დაავადებული და ჯანმრთელი პირუტყვი, ეს არნიშნავს ავტომატურად იმას, რომ გადაედება მეორეს. ხოლოდ და მხოლოდ წერია ამ დაავადების გადაწყვეტა. დიახ, და რაც შეეხება ანტიბიოტიკების გამოყენების შემდეგ ამ დაუშვათ გამოჯანმრთელდა პირუტყვი, გადარჩა, ის არ დაეცა, თუ რა პერიოდი არ უნდა გამოვიყენოთ მისი რძე? იცით რა, ეს ნოდულები საკმაოდ დიდი ხანი ანუ რჩება ცხოველის კანზე. მაგრამ ანტიბიოტიკების შემდგომაც არ შეიძლება არც ჯერ ერთი დაავადებული ცხოველის ნოდულარული დერმატიტი დაუშვებელია მაგისი დაკვლა და გამოყენება მაგისი ხორცის. რა თქმა უნდა, დაავადებული ცხოველის რძეც არ შეიძლება რომ მივიღოთ საკვებად. ცხოველი უნდა სრულიად გაჯანმრთელდეს. ანუ უნდა დაველოდოთ და ეს პერიოდი რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს? თვეზე მეტი? დაახლოებით შეიძლება 2 კვირა, 3 კვირა, იმიტომ რომ აი თვითონ ეს დაავადების კლინიკიდან გამომდინარე ნოდულები საკმაოდ დიდი ხანი ანუ კანზე აღინიშნება ცხოველს. დიახ, როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს დაავადება ახალი გავრცელებულია შესაბამისად აი მაგათად ბრუცელოზის შემთხვევაში ალბათ უფრო მეტად ინფორმირებულები არიან ადგილობრივები, როგორ უნდა მოიქცნენ, მაგრამ რადგან ეს დაავადება ახალია, როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია ხალხს იმის შესახებ, როგორ უნდა მოიქცნენ ასეთ დროს, ან რომ არ უნდა გამოიყენონ რძე და ასე შემდეგ? საინფორმაციო
საკანონმდებლო კამპანიას რამდენად დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს ასეთ დროს. გასაგებია, რომ თვითონ დაავადება ადამიანზე არ გადადის, თუმცა ცალსახად ნათქვამი, რომ დაუშვებელია გამოვიყენოთ დაავადებული პირუტყვის რძე. როგორც ქალბატონმალი ამაღნიშნა, ანუ სანამ აღენიშნება პირუტყვის სრული გამოჯამრთელებამდე, არ უნდა გამოვიყენოთ. მით უმეტეს თუ გამოვიყენოთ ანტიბიოტიკს ან გარეგანი დამუშავების რაიმე საშუალებას, ყველაფერს აქვს ინსტრუქცია, სადაც წერია რამდენი ხანი არ გამოიყენება ხორცი, რამდენი ხანი არ გამოიყენება რძე და ასე შემდეგ. ყველაფერს მოყვება ინსტრუქცია, ეგ აუცილებელია, იმიტომ რომ არის ანტიბიოტიკები, სადაც რძის გამოყენება დაახლოებით ორი კვირა არ შეიძლება, არის 21 დღიანი და ასე შემდეგ. ანუ ყველა ანტიბიოტიკს გააჩნია, რომელი ანტიბიოტიკით ვკურნალობთ ამ ცხოველს, გააჩნია თავისი, აქვს თავისი კონკრეტული პერიოდი, რა პერიოდის განმავლობაში არ შეიძლება რომ გამოვიყენოთ რძე. ქალბატონი ექსტრა გაინტერესებს, როცა რაღაცა ასეთი ტიპის დაავადება გულისხმობს, საშიში დაავადება ჩნდება რეგიონში, თუ მკაცრდება მაგალითად ბაზარში კონტროლი, ან დაუშვათ თუ მოწმდება იგივე რძე ყველი რაც შედის ბაზარში და რაც იყიდება, ჯერ საქონლის ხორცთან დაკავშირებით რომ გითხრათ და შემდგომ უკვე რძეს და რძესთან და ყველთან დაკავშირებით. ყველა ცხოველი, რომლის ხორცი იყედება ბაზარში, რა თქმა უნდა დაიკლას სასაკლაოზე, ხო? სასაკლაო კონტროლდება. ნოდურალური დერმატიტით დაავადებული ცხოველი, რა თქმა უნდა, დასაკლავად არ დაიშვება. და ამისი ხორცი, რა თქმა უნდა, ბაზარში არ დაკლას სასაკლაოზე, ამ შემთხვევაში ის მას არ ექნება შესაბამისი დოკუმენტი იმისთვის, რომ წარადგინოს ბაზარში და გაყიდოს ხორცი. არ მიიღებს. ბაზარი არ მიიღებს. არ მიიღებს. რამდენად არის შესაძლებელი რომ აი რაღაცნაირად მოხდეს ასეთი, რამდენად არის ალბათობა იმის რომ ასეთი ხორცი მოხდეს ბაზარში ბატონაშოთა? არა. ყველა ხორცი რა თქმა უნდა იღრიცხება ბაზარში, შესაბამისი საბუთი გააჩნია მას, სადაც იწერება დაკვლის თარიღი, როდის იყო დაკრული, რამდენი კილოგრამია და ასე შემდეგ. მაგის გარეშე ბაზარში ხორცს ვერავინ არ შეიტანს, ვერც მაღაზიაში, ვერც მაღაზიაში, იმიტომ რომ პირველ რიგში მაღაზიის მფლობელი არ შეიტანს, იმიტომ რომ საბუთი არ გააჩნია და შესაბამისი მან ჯარიმებია და ასე შემდეგ, ხო? არამარტო სურსათია კონტროლის იქ საგადასახადო საკონტროლო და ასე შემდეგ. იმ საბუთის გარეშე ის ხორცს ვერ გაყიდის. დიახ, ამ მიმართულებით თუ ყოფილა დაჯარიმების შემთხვევები ან დარღვევები, რასაც მითითება მიგიციათ ბოლო პერიოდში, ქალბატონელია, მესმის ეს ნოდულარული დერმატიტი ახალი გამოვლენილია, თუმცა ხა კონკრეტულად ამ მიმართულებით თუ გქონიათ თქვენ? ანუ ჩვენ გქონდა თუ არა დაწერილი ჯარიმა, როცა აღმოვაჩინეთ ფორმა ორის გარეშე ხორცი გასაყიდეთ დახლზე, გნებავთ მაღაზიაში და გნებავთ ბაზარში. კი, მთელი რეგიონის მასშტაბში ჩვენ გქონდა ასეთი შემთხვევები და სასკვების ობიექტებშიც გქონდა. კი, ამ ახორც ჩვენ ვლუკავთ, შემდგომში ვანადგურებთ. კი, გვაქვს ასეთი ფაქტები. არა, რო და არა, არა, ხშირი რო თქვათ არ არის. არ არის ხშირი, მაგრამ ჩვენ სისტემატიურად ამოწმებ და სურსათის სააგენტო იმით არის ხო დაკავებული, რომ ამოწმებს, რომ ყველა ხორცი უნდა იყოს ანუ ბეჭდიანი აუცილებლად, რომ ანუ სასაკლაოდან გასული და რა თქმა უნდა თანხლები დოკუმენტაცია უნდა ქონდეს. დიახ, თუმცა ხა ცოტა სხვა კონტროლის მექანიზმი და სხვა ბეკეტები აქვს სახელმწიფოს რძისა და ყველის რძესთან და ყველთან მიმართებაში. ამ მიმართულებით რა ხდება ჩვენთან ბაზარში, ქალბატონელია, მოდით რეგიონზე ვილაპარაკოთ, თუმცა რეგიონის მაგალითებად საქართველოს ეცხოვრება. რა თქმა უნდა, ისიც მოწმდება საკმაოდ მკაცრად. ჩვენ იცით რა შეესაბამება, ჩვენ როცა ვმუშაობთ, ხო, ამ დაავადებაზე, ნოდულარულ დერმატიტზე, ხო, არსებობენ ჩვენ რეგიონში რძის მიმღები პუნქტები, აუცილებლად ვაწვდით ინფორმაცია, რომელ სოფელში ჩვენ ვმუშაობთ. რომელ დასახლებულ პუნქტშია ეს დაავადება, რომ გააფრთხილებთ, ანუ ხო, და კიდე იცით რა შეესაბამება, თვითონ ინსტრუქციაში წერია, აი მინდა რომ აი უთხრა მოსახლეობას, რომ აუცილებლად გაითვალისწინოთ ასეთი რაღაცა. ჩვენ როცა მივდივართ ვაქცინაციაზე, ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ჩავატაროთ ეს ვაქცინაცია. ამის მიზეზი არის ის, რომ რძის გადაქცევა მოუწევთ გარკვეული დროს. 7 დღე, 7 დღე და ეს რაღაცნაირი წინააღმდეგობა, იმიტომ რომ გვეუბნებიან, რომ ჩვენ ეს არ გვაწყობს, იმიტომ რომ ეხლა არის სეზონი, როცა აგროვებენ რძეს, აბარებენ და აი ეს შემთხვევაში რა როგორ იქცევით, ქალბატონელია? ვთქვით და არწმუნოთ ეს? კი, კი, აუცილებელია. თუ ის ისევ წინააღმდეგია, მაშინ რა ბერკეტი აქვს სახელმწიფოს ამ შემთხვევაში თქვენ სამსახურს? ახლა ძალით ამას ვერიზა, მაგრამ მაშინ იცით რა, ეს არის სასწორი. ანუ და აიცრას ცხოველი
და არ დაავადდეს და ეს რძე უნდა განადგურდეს 7 დღე არ უნდა გამოიყენო. ან ცხოველი ძალიან დიდი ალბათობა რომ დაავადდება, იმიტომ რომ როგორც გითხარით მწერი. არა, აუცილებელი დაცემა არის. შესაძლოა გათარჩეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სიკვდილიანობის პროცენტი ძალიან დაბალია ამ დაავადებას სახასიათებს. აი, იმიტომ ხო უნდა გაითვალისწინონ ასეთი რაღაცა. ამ დროისთვის, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, სოფელ გიორგი წმინდაში 3 სული დაეცა. თუ არსებობს ასეთი ინფორმაცია, რამდენი სულია დაცემული ამ დაავადების გამო რეგიონში ქალბატონო? იცით რა, ზუსტად ვერ გეტყვით, რომ ზუსტად ამ დაავადებით დაეცა, ხო? იმიტომ რომ ხო გითხარით, შეიძლება თვითონ მეპატრონემ არ იზრუნა, არ მიმართა თავის დროზე და თვითონ ეს დაავადება გაურთულდა. შეიძლება გადავიდა ფილთვისანთებაზე, შეიძლება თვითონ ნოდულები, ანუ მოუვლელობით, ანუ სპეციფიკური მკურნალობის გარეშე იმდენად დაზიანდა, რომ ანუ შეიძლება სეფსისიც დაემართოს, ხო, ცხოველს. და ანუ საბოლოოდ მისი დაცემის მიზეზი შესაძლოა სხვა დაავადება გახდა. ამას მეორადი, მეორადი დაავადება, მეორადი ინფექცია. გასაგებია, რა პრევენციული ღონისძიებები შეიძლება გატარდეს ბატონო შეთა იმისთვის, რომ ეს დაავადება აბიცილოთ თავიდან? ამ დაავადების გავრცელება თუნდაც. დიახ. პირველ რიგში ვაქცინაცია, რასაც სურსაცუნობა ატარებს ამჟამად, და შემდგომი, ანუ შეიძლება იყოს ბოსლის დეზინფექცია, ანუ შეიძლება შესაბამისი პრეპარატი, სადაც ანუ ბუზი აღარ შედის და ასე შემდეგ წერი არ არის, რათა საქონელიც იყოს შეწამლი, რომ წერმა აღარ უკბინოს, არ მიეკაროს ასე. ანუ საქონელის შეწამლა შესაძლებელი და ამ შემთხვევაში გარკვეულად დაცული იქნება რაღაც პერიოდი. რაღაც პროცენტულად დაცული იქნება გეპირო. არსებობს ასეთი საშუალება, ინსექტოაკარიციდული, რომელიც შეიძლება ბოსელის თვითონ შეიწამლოს, ანუ ან არც ტკიპა არ იქნება ამ ბოსელში და იგივე საშუალებები, რომელიც ანუ ამ წერს ანადგურებს თვითონ ცხოველის სხეულზე. ანუ ინსექტოაკარიციდები, დიახაც, ბოსლისთვის და ცხოველისთვის. დიახ, პრევენციული ღონისძიებებს ატარებენ უფრო ადგილობრივები. რაც შეეხება ვაქცინაციას, ეს ვაქცინაციას თქვენ ატარებთ იმ სოფლებში, ანუ აგარასა და გიორგი წმინდაში, სადაც დადასტურებულად ვიცით უკვე, რომ არის დაფიქსირებული ეს დაავადება, თუ დავშოთ მის შემოგარენ სოფლებში? რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავატარებთ, გავაფორმოთ то там ареалс огот ай минда ро висаргебло შემთხვევით და აუხსნათ რომ აუცილებელია რომ მივალთ ამ სოფელში სადაც არასდროს არ იყო ეს დაავადება რომ არ იყოს წინააღმდეგო მოსახლეობისგან იმიტომ რომ როგორც აი აგიხსენით ეს დაავადება ჯერ ვიზუალურად ძალიან ხო არასასიამოვნო მერე ეს ფოტოზე ნახე მე ეს და ძალიან ცუდი შესახედია მძიმე საყურებელია ნამდვილად ჯობია რომ ჩავატაროთ ვაქცინაცია რასაც არის აი აუცილებელი ვიდრე აი გაჩნდეს ახალი კერა. დიახ. და ჩვენი გადაცემა ბოლოსკენ მიდის. მინდა გკითხოთ უკვე დაავადებული და ამ შემთხვევაში უფრო კონკრეტულად დაცემული პირუტყვის შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს ის ფერმერი გლეხი, რა უნდა უქნას დაცემულ პირუტყვს? როგორ უნდა მოუაროს იმას, სად უნდა წაიღოს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა დაიმარხოს ის პირუტყვი სათანადო სიღრმეზე, უნდა დამუშავდეს იქ წამლით, სადაც დაეცა, ანუ ნუ ამ შემთხვევაში ეს არის სადგომი და იქაც უნდა ჩატარდეს დეზინფექცია სრულიად სადგომისა და შემდგომ სხვა საქონელზე რო არაფერი არ მოხდეს, ანუ სხვა დაავადებას რო იწვევს ეს დაავადება, ის დაავადება აღარ გავრცელდეს დეზინფექცია აუცილებლად ჩასატარებელი იმ ადგილზე და აუცილებელი პირობაა ეს რომ დაიმარხოს ასეთი დაავადებით დაცემული პირუტყვი. და ქალბატონელია, მესმის რომ ცოტა რთული იქნება ალბათ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, მაგრამ მაინც ამ დაავადების მახასიათებელი თვისებიდან გამომდინარე გასაგებია რომ წელს გადააქეს დაავადება და ისე არ გადადის, მაგრამ რა მოლოდინი გაქვთ, რამდენად ელოდებით რომ შესაძლოა ახალი კერები გაჩნდეს რეგიონში და ანუ როგორ ვცდილობთ რომ დავუშვათ თავი დაიზღვიოთ თქვენ? იცით რა შეასაკმე, ამისთვის აუცილებელია თვითონ მოსახლეობის აქტიურობა, როცა აი იქნება რამე აი ნიშანი ამ დაავადების
იმ წამსვე უნდა დაგვიკავშირდნენ, გვითხრან, რომ ჩვენ ჩავატაროთ ღონისძიება, რომ არ გავრცელდეს. აი, ერთეული შემთხვევა რომ იყოს სადმე, აუცილებლად უნდა დაგვირეკონ, უნდა გვითხრან. აქვთ მათ თქვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომრები ან ცხელი ხაზის ნომრები? ამას თქვენი ვეტერინარები აწვდიან ამ ნომრებს. კი ბატონო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მეც თქვენთან ერთად მოსახლეობას მოუწოდებ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ რაიმე მსგავს კლინიკურ ნიშნებს შეამჩნევენ მათ ცხოველს, რასაც გადაცემის მიმდინარეობისას იყოს საუბარი, მათ უნდა დაურეკონ ვეტერინარებს, ჩააყენონ სახელმწიფო საქმის კურსში. მე კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მაყურებელს ამსმენელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სურსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს უფროსი სილია ბექაური და საქართველოს ბიზნეს განვითარების ცენტრ კავკასია სახელმწიფოს ოფისის ვეტერინარი შოთა ყულჯანიშვილი. მადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.